ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა და ისნის მოსახლეობამ წმინდა იოანე მხედრის ეკლესიასთან გაზგასამართ სადგურის მშენებლობა გააპროტესტეს. სადგურს კომპანია ვისოლი აშენებს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით აღნიშნული ფაქტი დაუშვებელია, რადგან გაზგასამართი სადგურის ფუნქციონირებას თან ახლავს მავნე აირების ემისია. მჟავანაძემ ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას მშენებლობის შეჩერებისთვის 48 საათიანი ვადა მისცა. მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში სამართლის ცენტრი ადმინისტრაციულ ორგანოში საჩივრის შეტანას აპირებს. აქ არის სკვერი, სადაც 25 მეტრა უნდა იყოს კანონი დაშორებული და არის დარღვეული. არის საცხოვრებელი სახლები გვერდიდან, ესეც დარღვეულია და გარდა ამისა არსებობს უამრავი შემთხვევა, რომ უბედური ფაქტი მოხდა გაზგასამართ სადგურებზე. ვის აქვს გარანტია, რომ აი აქ ასე, როდესაც ჭიდროთ არის დასახლებული ხალხი, უამრავი კორპუსია, უამრავი კერძო სახლია, ეკლესია მრევლი იკრიბება, აქა ერთ შენიერ დღეს რამე არ მოხდეს.